სიყვარულის გარეშე არ გაკეთებულა არასდროს დიდი საქმე. გულცივი, გულგრილი ადამიანი ვერ გააკეთებს ვერასოდეს დიდ საქმეს. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ჰორიზონტის ხაზი. მე სოფო კალანდაძე ვარ. დიახ, სიყვარულის, სიკეთის, გვერდში დგომის გარეშე რანი ვართ? ან ვართ კი? დიახ, ჩემი გადაცემის შესავალი ნაწილი ეძღვნება მხატვარს, მეგობარს. ერთ საოცარ ხელოვან გოგოს, ირმას, ყოველმხრივ ღრმა და საინტერესო ადამიანს, ჩემს ირმა სვანიძეს. ირმა ჩემი ბავშვობის მეგობარია, ჩვენ ერთად ცეკვავდით. ყველაზე ლაღი, ბედნიერი, ხალისიანი წლები ერთად გავატარეთ. აქეთ უკვე, როცა გავიზარდეთ, მქონდა ბედნიერება ირმას პერსონალური გამოფენა გამიხსნა და საზოგადოებისთვის მენახებინა ირმას საოცარი სულიერი განწყობა, რომელიც მის ფერწერულ ტილოებში არის გადმოცემული. პორტრეტში, ნატურმორტში, პეიზაჟში. ირმას სამყაროს უკეთ გასაცნობად, გადაცემის ბოლოს მე შემოგთავაზებთ ირმას ნამუშევრებს. გარკვეული მიზეზების გამო ირმა ვერ მესტუმრა გადაცემაში. ის დღეს ებრძვის მესამე სტადიის სიმსივნეს. ირმას ჩაუტარდა რამოდენიმე ქირურგიული ოპერაცია და საჭიროებს გრძელვადიან მკურნალობას. რაც ალბათ არც კი გაგიკვირდებათ და ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. რათა ირმამ საბოლოოდ დაამარცხოს და მე მჯერა ასე იქნება. გაიმარჯოს და ისე იმოს სიცოცხლე. ირმას ყავს არაჩვეულებრივი ოჯახი, მეუღლე. ირმა სამი გოგოს დედა, სამი პრინცესა გოგონას დედა. ირმას დასახმარებლად სოციალურ ქსელში შეიქმნა მხატვართა ჯგუფი, რომლის მეშვეობითაც მხატვრები ყიდიან ნახატებს ირმასთვის. მოგმართავთ ჩემო საქართველო, მოგმართავთ ჩემო მეგობრებო, ნაცნობებო, უცნობებო, მიმართავ ყველას, საზღვარგარეთ მყოფ თითოეულ ადამიანს, რაც კი და როგორც კი შეგვიძლია ირმას დავეხმაროთ. ერთში დაუდგეთ. თითეური თეთრი არის ირმას შვილების ბედნიერი ღიმილის საწინდარი. ხო და გავერთიანდეთ. ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს, რომ საკუთარ შვილებს გადაურჩინოთ დედა, რომლის სიძვირფასეზე ალბათ ზედმეტია რომ ვისაუბრო. აბა ჩვენ ვიცით და ჩვენმა გულისხმიერება. მე კი განუსაზღვრელ მადლობას გიხდით წინასწარ. მეც, რა თქმა უნდა, უერთდები აი ამ ძალიან დიდ სასიკეთო კამპანიას და გვერდს მიმშვენებს ჩემი ნამუშევარი, რომელსაც სიმბოლურ ფასად ასლარად ვყიდი ირმას სიცოცხლისათვის. მიყვარხარ ჩემო მეგობარო ირმა, შენ ძალიან ძლიერი, ძალიან მებრძოლი, სიცოცხლის მოყვარული გოგო ხარ და ზუსტად ვიცი, გაიმარჯვებ და აუცილებლად დაამარცხებ ავად სახსენებელ სიმსიმეს. მიყვარხარ და გვერდში ვარ თქვენთან. ადამიანის აღზრდა ხელოვნებაა, მაშინ ადამიანს როგორც ხელოვნების ნიმუშს ისე უნდა მოექცე. ეს ნოდარ დუმბაძის სიტყვებია. ხო და მე უნდა გაგაცნოთ ჩემი ორი ხელოვნების ნიმუში, ჩემი მარიამი და ჩემი ანდრია დავითი. ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი მონაპოვარი ჩემი შვილები. როგორ ხართ დე? ძელებურად. ძელებურად, ახლებურად როგორ არის? ძელებურად. ხომარ ნერვიულობ? ცოტა. შენ ანდრია დავით? ეს როგორც მარიამი. ცოტას ნერვიულობ. კარგი, მოდი ანდრია დავითი დავიწყოთ. ანდრია დავით, აი შენი სახელის შესახებ მითხარი. მოგწონ შენი სახელი? კი. რაიმე უხერხულობას ხომ არ გიქნის ხოლმე საზოგადოებაში, სკოლაში, სადმე, სადაც მიდიხარ, მოდიხარ? არა. არა. ერთი ისტორია მახსენდება, როდესაც ანდრია დავითი დაიბადა. იმდენი ვისაუბრეთ, თავდაპირველად ანდრიას დაკმევას ფიქრობდით და მთელი ცერემონიალი გავიარეთ, ვისაუბრეთ ხელოვნებაზე, კულტურაზე და რაღაცა ესეთი სახელი შევარჩიე ანდრია დავითი, რომელიც საქართველოში მხოლოდ ანდრია დავით ჯამბურძეს ქვია. მარია, როგორი განწყობა აქ ჩემთან სტუმრობა, ჩემს გადაცემაში ჰორიზონტის ხაზი? ეხლა ეს არის ყველაზე ჩემთვის ემოციურად დატვირთული და სასიამოვნო, რადგან თქვენ ხართ ჩემი სტუმრები.
რომ კიდე გეწყვენ განწყობადი და სამოსვლა სამსახურში. ანდრია დავითი და მარიამი. მარიამი როცა დაიბადა, ისეთი ვარდისფერი დაბუწკული ტუჩები ჰქონდა, ძალიან ძალიან ლამაზი ნაკვთები ჰქონდა. ასე მოევლინა ჩემი ორი შვილი ამ ქვეყანას. კარგი, მოდი ესე ცოტა რიტმულად გადავიდეთ და გავიხსნოთ ჩვენი ამბები. ვიდგება ყველაზე ადრე დილას? მე. ანდრია დავითი. ძალიან მიყვარს ზიდი. მე ეს რო ადგება, მე განმამახტ ანუ დამეცემა თავზე და მე გამაგვიძებს. ესე იგი, დილი თქვა ასეთი მთელი ამბავი რომ პოროლები ვართ, დილის ადრე ვიღვიძებ. და საღამოს ადრე ვიძინებთ. Ну, თქვენ ადრე ვიძინებთ, თორე მე არ მეძინება. ხო, ხანდახან ასე ცხდება. კარგი, ბოლოს ერთად სადვიყავით? კუსტბაზე. კუსტბაზე. კუსტბაზე ჩვენთვის საყვარელი ადგილი. ასვაკეთებთ ხოლმე რომ მივდივართ. რა ვიცი, მუსიკებს ჩართავთ ხოლმე. მე იქ კუსტბაზე დგას ხე, რომელიც ანუ ტყემას ისხავს და იქ გავჩიტები და ჭამთ ხოლმე ტყემას. კი ბატონო, ესე იგი მთელი ეს პანდემიური პერიოდი კუსტბამ გადაგვარჩინა. ძალიან სპორტულად ვიყავით, აქტიურები ვიყავით, ესე ვკვებოდით ბუნებით და სიამოვნებას ვიღებდით. ანდრია დავით, შენი საყვარელი ფერი რომელია? წვანე. წვანე. მარიამ, შენი საყვარელი ფერი? წვანე და იასამნისფერი. წვანე და იასამნისფერი. კი ბატონო. დე, როგორ ფიქრობ, მარიამ, რა არის ბედნიერება? რა ვიცი, ეს ისეთი რამეა, რომელიც ზოგ ადამიანს არ გააჩნია სხვადასხვა მიზეზების გამო და ალბათ ბედნიერება, როცა შენი ცხოვრება ცხოვრობ და არ ემხრობი სხვის ცხოვრებას და არ ეძებს სხვაში ბედნიერებას. ბედნიერება შენ თავში უნდა იპოვო და აღმოაჩინო და დავუშვა ხოლმე შენს თავს ესეთი კითხვა, რომ რა არის შენთვის ბედნიერება. ჩემთვის ბედნიერება არის ცეკვა და ანუ ძალიან დიდ ბედნიერებას ცეკვა მანიჭებს. ძალიან კარგი. რომელი ცეკვა გიყვარს განსაკუთრებულად? ილაური და ჯუთა. ილაური და ჯუთა. დიდი მადლობა მარიამ. ანდრია დავით, რა არის შენთვის ბედნიერება? დე. როცა ხატავ და აი რას გრძნობ ხატვის დროს? ბუნებას. ბუნებას. და სიწყნარეს. სიწყნარეს. რომელი ცხოველი გიყვარს ყველაზე ძალიან? კატა. კატა. ну მე ყველა ცხოველი მიყვარს, მაგრამ უფრო გამორჩეული კატები, თუ სახში 6 კატა მიყვარს. მეც ეს ეს დამსახურებაა, რომ კატები ყავს და ზოგადად ცხოველის ყოლა არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, ხო, ვიცით, იმიტომ რომ მე რამე რომ მოუვიდეს, ვერ მოუაროთ რამე დაემართოს, მე ჩვენ ძალიან განვიცდით და ნერვიულობთ. რამე ამბავი ხომ არ გახსენდებათ? კი. ერთი ფიონა გვყავდა, დაგეხმარებით, მე და მე ანდრია დავითი გააგრძელებს. პაწაცინა იყო და დაგვეკარგა ეს ჩვენი ფიონა და სახლში იყო მთელი ერთი გლოვა მოთქმა გოდება, რომ არ გამოჩნდა ჩვენი საყვარელი კნუტი და წავედით მოსაძებნად. ბევრი ვეძებეთ თუ ცოტა ვეძებეთ, აბა რა მოხდა? ანუ ვერ ვიპოვეთ რა სამიდრი უდაკარგული და დედიკოს მივყავართ ერთხელ სკოლაში და ანუ სით ანუ ზამთარია და ზამთრის პერიოდია და მივყავართ სკოლაში დედიკოს და თან ამ ფიონას ვეძებთ, ნუ ხო შეიძლება რომ გამოჩდეს და გავიგონეთ კნაული ხა ჩვენი კატას კნამეს ხმას ხო ვიცავთ და ნუ ფიონას უყვარდა ძალიან საბურავების ქვეშ შეძრომა და იქ ბევრი მანქანები იყო და ერთი დიდი მანქანა იყო ჯიპი და იმის ქვეშ შევიხადეთ და ანუ არ იყო რომ მე იქიდან ვერ გამოდიოდა და თუმცა ამძალა იმ რაღაც საელჩო იდგა რა იქ რომელი ქვეყნის იყო? ხაზახეთის. ხაზახეთის. ხაზახეთის საელჩო იყო და იმის თავზე მსახურავზე ამძალა რაუნდო და იქ რას ეძებდა არ ვიცი. ამძალა იმის ახლოს და კნავი ჩხამის მიშველეთ მიშველეთ. და მე რა მოხდა? მე ანდრია დავითს დაუთმოთ. ეს წუთი მე ეს ჩინი ჰიროდეთ. იმ მომენტი და აძრა ამ საერთო სახურავზე და მთელი ანუ ძალი და ღონით უნდა ჩამოეყვანა ეს კატა და ის კატა არ მოყვებოდა ეშინოდა და ის ეს აკეთ ბღავდა იქნუტი იქეთ ჩხავდა და ხნაოდა ეხა შენ გავიცი ესე იგი
დედამ ჩამოიყვანა კლოტი და მარიამს მისცა და ისე ქვია, მარიამი ხა არბის, რომ მოვიდეს სახლში და როცა კულბუსთან მივიდა მარიამი და ფიონა, ისე ქვია, კატამ დაიწყო ფარტხალი. ხო, ანუ იცნო თავისი სახლი. იცნო თავისი სახლი. ანუ თლა დამხოჭნა მთიან ხელებზე, მაგრამ მაინც არ უშვებდი ხელს. თუმ როცა მოხუშილი გაქცეულიყო. ანდრია დავით, როგორ დამთავრდა დებოდიში უკაცრავად ეს ამბავი? კეთილად დასრულდა? კი. მე ისე ქვია, მარიამა შემოვიდა იმ ჭიშკარში და დედას კატა და თამამს უთხრა, დამუნა, დამუნა. ანუ ყველა გავახარეთ, რომ ფიონა ვიპოვეთ და სახლში დავაბრუნეთ. ძალიან კარგი. ჩვენ სამ შორის ყველაზე კარგი იუმორი რომელს აქვს? მე ხელაწეულად ამბობ, რომ მე თვითონ მთელი დღე და ღამე მიყურებ შუა ქალაქს და ანუ იუმორი მაქვს 100 დონეზე, 100 დონეზე აწეული, ამიტომ მე 100%-იანი იუმორი აქვს. ანდრია დავით, ჩვენ როგორი იუმორი გაქვს, როგორ ფიქრობ? ცოტა უცნაური, მაგრამ ჩემ მე უფრო მახალისებს. გახალისებს შენი იუმორი. მე ძალიან სასაცილო ანეკდოტით შეიძლება ისე მოგიყვეთ, რომ მიტიროთ ასე, რომ ძალიან შორს ვარ ამ ამბავისგან. კი, ნამდვილად. არ მაქვს ხოდე იუმორი. შენთვის ძვირფასი ადამიანი ვინ არის, მარიამ? ყველაზე ძვირფასი ადამიანი. ალბათ ჩემი ძმა. ძალიან კარგი. ანდრია დავით, ჩემთვის დე? ჩემიდა. შენიდა. ძალიან კარგი, მიხარია დე, იმიტომ რომ თქვენ ერთმანეთზე ძვირფასი ნამდვილად არავინ გყავთ. ჩემთვის კი თქვენ ხართ ყველაზე ძვირფასი ორი არსება. კარგი, აი დედიკოს როგორ დაახასიათებთ? აი მე როგორ დამახასიათებთ? კარგიც თქვით და ცუდით. აბა მარიამ, გისმენ? ну ახლა გარეთოს არის, ანუ შეგნებულა 7-დან არის ხომ და სახში ვარ დღესაც. სახში ერთიაბას ეძებეთ სიტყვა უთხარი, ანუ რაღაც გადაიდება, გაგიჟდება და კიდე ანუ თავისი წარმის აწება ნიშნავს უნდა დამშვიდებს. ზო, ის უნდა გაიგონო და უნდა იდეს სახში. ეტა რა შესაძინებელი ყოფილა. კარგი, ანდრია დავით, ჩვენ დე? ну ხან ასე ამარა, ეს ხო გარეგნულა ცოტა, შეგნეს ხო არ ვიცი, ხო არ ვიცი რა ხდება. ჩვენ დედაზე როცა რომ ხშირად არის უფრო თბილგულიანი. დედა არის თბილგულიანი, ხო? კაი. ანუ სხვა რაფერი გახსენდება? კაი, ხა მე დაგახასიათებთ, ხო? ჩემი შვილები არიან ძალიან თბილები, ძალიან მოსიყვარულენი, ყურადღებიანები, ბავშვები, რომლების გვერდით კომფორტის ზონა იქნება ყველასთვის, საოცრად ნიჭიერები. მარიამი წერს, ჩანახატებს, ეციუდებს, რაღაცა მოთხრობებს და ანდრია დავითი ხატავს. მოკლედ ძალიან დიდი შემოქმედებითი ჯგუფია ჩვენი ეს სამეული, ვართ ერთი სიტყვით რომ ვთქვათ. მარიამ, რაზე წერ ხოლმე? ნუ, ძირითადად მოთხრობებს წერდი ხოლმე, პატარობი ხო? გადიტაცა. ეხლა ვარ გატაცებული, წიგნის წერით, 8 წელი და სამეული, ნუ კრიმინალურ ჟანრში დაფუძნებული და ანუ ერთი ბავშვი, ანუ მე ვარ რა, მთავარი როლში მე ვარ და თავარი როლი პერსონა ხარ შენ? აღარ ეს ნამდვილი ამბავი არ არის. ანუ კრიმინალურ ოჯახში გამაშვილებენ რა და ან დედამამა არ მყავს და რაღაც ეგრე მიდის მე კრიმინალურ ოჯახში, მე მკვლელობები და რაღაც ეგეთი და კარგი. ანდრია დავით, ძალიან კარგად ხატავდე შენ. რისი დახატვა გიყვარს ხოლმე? უჟასების. რატო ხატავ ამ უჟასებს? ინდა ვიყვე საშიშაცები. ძაფრი საშიში ძალიან გიყვარს, ხო? თითქმის ყოველ დღე უყურებ ფიქით რაღაცას შეშს. კარგი, მე კი თქვენ მიყვარხართ ძალიან. რომელი კერძი გიყვარს აბა, თუ გამოვიცნობთ გიბრიელად, რომელს ვაგემოვნებთ? შენი არის სალათი, მგონი. სალათი? სალათი, კიდე და პომიდორი. ნეული სალათი. ნუ მე სალათს არ გიყვარს, პეპერონი. კი, პიცა, ანუ რაღაც ეგეთი, მაგრამ ანუ ეს დედაჩი სალათის მეც პის დააგალებს არაფერს და სახში რომ იყოს სალათი, იმის მეც არ შეჭებს. მადლობა დე. ანდრია დავით, ჩვენ რა სიტყვი? და ამისი არ ვიცი. მე ხა შემწორი კარტოფილის ზრდიშდები, რა თქმა უნდა. ნუ სუპებიც მიყვარს რა.
შენდეს? მე ყველაზე ძირითადად ისე ქვია, მაღაზია ორი საჭმელები, ეგეთ მაღაზიები. შენ გიყავს ესეთი? ეს კბილაოლი უყვარს. ჰამბურგერები, ჩიზბურგერები, ესეთი? კაი, რა არ გსიამოვნებს ზოგადად? რომელს რა? რა არ გსიამოვნებს? რა გაწუხებს? როდესაც ხედავ, რომ ჩემ წინ როცა ვხედავ, რომ დიდი ადამიანი ჩაგროვს პატარას, ანუ რატომ უნდა დაჩაგრო ადამიანმა? შეიძლება ხედავს ხოლმე, დე? ნუ კი. ხშირად რა, ანუ ჩემი თვალწინ არა, მაგრამ ონლაინ მაგალითად TikTok-ში რაღაცა, ანუ ძალიან ისე ბულინგის მსხვერპლი ადამიანები არიან, თავისი გარეგნობის მხრივ და ანუ საქციელების მხრივაც რა. ცუდია და ვისი გეშინია, ანდრია დავით? ამისთვის აი ინდექსზე მიჩხუბია, ანუ აჰა. და გაგიცვია ადამიანი ბავშვი? კი. კარტა ბავშვი არა, დიდი ადამიანი, დიდი ადამიანი. დიდი საგიცო. ო ჩაღდე შენ. ანდრია დავით, რისი გეშინია დე? ობობებს და ობობებს. მე ტერაპისან მშინია. უბრალოდ ვის მშინია, რომ ეს თხილისინი და უყურგან დაწუცავენ აბსოლუტურად. კარგი, მარიამ, შენ რისი გეშინია? ნუ ხა ზედმეტ არაფრის, უფრო წერები არ მიყვარს რა, ამარა ფუტკებსაც ისტები. ნუ უფრო საყვარელი ადამიანის დაკარგვის მშინია, მეგობრის დაკარგვის მშინია რა, ანუ წერებს აღარ თან მშინია. კარგი. აი როგორია სამყარო, სადაც უნდა ცხოვრობდეს ბავშვები? ანდრია დავით, როგორ ფიქრობ, როგორ სამყაროში, როგორ გარემოში უნდა ცხოვრობდეს ბავშვები? თბილ გარემოში. თბილ გარემოში კიდე? სიყვარული ცავს და ანუ ისეც რომ არავის არ უნდა ჩაგრავდეს და რაღაცა იდეა და ბულიგის მსხვერპლი არ უნდა იყოს პირველ რიგში. და რა ვიცი, არ უნდა აგზონ. შეიძლება სიტყვი და აგზონოს მშობელმა უყურადღებობა, უყურადღებობა ბავშვს რა. მთელი უყურადღება ბავშვს უნდა ქონდეს გადატანილი. იმის მიუხედავად, რომ ბევრი საქმეები აქვს რამე. კარგი, დე მე ვანაწილებ ამ უყურადღებას. ну კი იმის მიუხედავად, რომ სამი სამსახური და ერთი გადახტები მერე მეორეში და ასე იქით. მადლობა დე. შენა სიტყვი დე, როგორ გარემოში უნდა იზრდებოდეს ბავშვები? სადაც არის ძალადობა, ქურდობა და ისე სადაც არის ბონლი გამონაბული, აფეთქებული და ცუდი ადგილები, სადაც სიგარეტს ეწევიან. მარია, ანდრია დავით. გამომცემლობა ინტელექტი და გამომცემლობა არტანუჩი მადლებს საშუალებას ჩემს სტუმარს გადავცე წიგნი. და ეს წიგნი შემდეგ ჩემი სტუმარი ამ წიგს გააჩუქებს ხოლმე, მაგრამ ახლა გამონაკლისი იქნებოდა. მე მინდა თქვენ გადმოგცეთ და გაჩუქოთ წიგნები. და აუცილებლად უნდა წავიკითხოთ, ხო? კი ბატონო. მარიამს მინდა ვაჩუქო და გადავცე ფანჯრები ჩვენი ბავშვობისკენ და აქ ძალიან ძალიან თბილ და საინტერესო ამბებს წავიკითხავთ. და მარიამ მინდა გაჩუქო ეს წიგნი, წაიკითხე დიდი ინტერესით და გამოიყენე აუცილებლად მომავალში. ანდრია დავით, მე გჩუქნი გელა ჩარკვიანის წიგს ჩემი წვერი ნიშნავს საბოლოო გადმოპარგებას რომის სენატიდან ბერძენ ფილოსოფოსთა ბანაკში და ეს წიგნი ნაგერალა ორი მინდა გაჩუქო შენ. და ორივეს მინდა გისროთ ლამაზი, ბედნიერი, კარგი მომავალი და ასევე თქვენს თანატოლებს და სრულიად საქართველოს და არა მარტო საქართველოს ბავშვებს. ლამაზი და ნათელი მომავალი მინდა გისროთ, წარმატებას გისურვებთ დე. დედა, შენი ჰორიზონტის ხაზი სადან უძდება, ანუ რა არის შენი ჰორიზონტის ხაზი? ჩემი ჰორიზონტის ხაზი ჯერ მინდა გითხრათ, რომ მე ძალიან შრომის მოყვარე ვარ, ძალიან მიზანდასახული ვარ და აი ჰორიზონტის ხაზი არის ის რამოდენიმე ხაზი, რომელსაც მიუახლოვდი, მერე გაიზარდა და ჩემი თვალსაწიერი სხვა განზომილებაში გადავიდა. ამიტომ ჩემი ცხოვრებისეული მონაპოვარი არის ჩემი საქმე, სადაც ვარ ძალიან ძალიან ბედნიერი, ხალისიანი და მადლიერი. ამავდროულად სასკოლო თეატრალური ფესტივალი, რომელიც მაქვს, ეს არის ჩემი მონაპოვარი. ასევე ეს გადაცემა ჰორიზონტის ხაზი, რომელიც
ესე საინტერესოდ მიდის და წინ უამრავი გეგმებია, უამრავი წარმატება და უამრავი სასიკეთო და კარგი ამბებია. მეთანხმებით? 100%. და ჩემი 100%. ძალიან კარგი და ჩემი, ესე იგი, ძალა, ძლიერი ძალა ხართ თქვენ, ყველაზე ძვირფასები, ყველაზე მნიშვნელოვანები და თქვენ მაძლიერებთ მე, რაც მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყო სულ მოძრაობაში. აბადროებით. წარმატებები. მიყვარხართ დე. ჩვენ. მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. ეს გახლავთ ამ სეზონის ბოლო გადაცემა. ჰორიზონტის ხაზი ბედნიერ დასვენებას გისურვებთ. ჩვენ კი შეხვდებით სულ მალე ახალი ფორმატით და სიახლეებით. ძალიან დიდი მადლობა TV Realitys. ასევე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადავუხადო ჩემს თითოეულ სტუმარს. მადლობა მინდა გადავუხადო ჰორიზონტის ხაზის მხარდამჭერებს. რეჟისორ ბესარიონ კვარაცხელიას, რომელმაც ჰორიზონტის ხაზის ქუდზე იმუშავა. მადლობა გამომცემლობა არტანუჩა და ინტელექს. ამავდროულად ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო სტეფანეს, ასევე სილამაზის სალონს, ცენტრს, არტ სტუდიოს და საოცარ ნიჭიერ დიზაინერებს თათია და ნათია დარჩიებს. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო თამარ სალუქაძეს, რომლის კომპოზიცია ილუზია ჟღერდა გადაცემის მსვლელობისას. ასევე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო ჩემს შემოქმედებით ჯგუფს, ნატა გაბუნიას და გიორგი გელდიაშვილს. მე ისღა დამჩენია ჯანმრთელობა გისურვოთ და რაც მთავარია ღიმილი. ღიმილი არ დაგავიწყდეთ. ბედნიერი დასვენება მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.